Literaturული კონკურსი საბას პირველი ეტაპი დასრულდა ჟიურიმ წლევანდელი ფინალისტები გამოავლინა. Კონკურსზე წარდგენილი 198 წიგნიდან ფინალურ ეტაპზე 52 ავტორის ნამუშევარი მოხვდა. Პრემიის მიზანია წლის საუკეთესო წიგნების გამოვლენა. Საპრემიო ფონდი 40,000 ლარს შეადგენს, რომელსაც გამარჯვებულ ავტორებს TBC ბანკი გადასცემს. Საბას რიგით მეათე დაჯილდოება ივნისის მიწურულს გაიმართება, სადაც ჟიური 9 ნომინაციაში გამარჯვებულ კანდიდატებს გამოავლენს. Saba აღნიშნავს თავისი ვთქვათ არსებობის 10 წლის თავს და მნიშვნელოვანია და ალბათ ძალიან ბევრი სიახლეც გვექნება ამ კითხვით და ეს არის ერთადერთი მე ვფიქრობ დამოუკიდებელი თავისუფალი ლიტერატურული პრემია რომელიც ვთქვათ საკუთარი ინიციატივით და სრულიად არსებობს. Saba გაიცემა ტრადიციულად 9 ნომინაციის მიხედვით, აქედან 8 ნომინაცია არის კონკრეტულ წიგნთან დაკავშირებული, ეს არის საუკეთესო რომანი, პროზაული კრებული, პოეტური კრებული, დებიუტი, პიესა და ასე შემდეგ. მე-9 ნომინაცია გარკვეულწილად უფრო ისეთი განსხვავებული მნიშვნელობის არის, ამ ნომინაციის სახელი არის ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი წვლილისათვის პრემია.